წაიქეცი. თეძ-უძვალი გადამიტყდა და ოპერაციაზე თურმე ის ნამტვრევები თაბაშირში კი არ ჩასვა. ამოუღია და გადაუყრია და აი ბავშვობაში ქათმის ფეხებით ხო გითამაშია, რომ გამოსცე ძალღო და მოიკუნტება. აი ესე მომეკუნტა ფეხი. უკვე ვერ ვდგები 12 წელი ესე ვერ მიჯაჯუ. 84 წლისაა, სულ მარტოა, მოგონებებთან ერთად ცხოვრობს. გარდაცვლილ შვილებზე ფიქრით თენდება და ღამდება მისთვის. უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. იშვიათად სტუმრობს ვინმე. ორი შვილი გარდამეთქვა, ვიცი, იმედი გამიხდია. შვილებზე ფიქრობ სულ. მეტად ამომათხრევინა მიწა და მაჩვენე როგორები არიან. ადრე სოციალური დახმარება ჰქონდა 30 ლარი, მაგრამ მას შემდეგ რაც საკუთარი სახლი იმის გამო გაყიდა, რომ შვილის მკურნალობისთვის გადაეხადა ფული, ის დახმარება შეუწყვიტეს. ახლა მხოლოდ პენსია 450 ლარი აქვს და რამდენიმე მეზობელი, რომელიც ეხმარება. აი იქ პირდაპირ ცხოვრობს ირია ორი ერთი ეთერი. დღესაც პული მომიტანე გოგო რა მინდა მოგთხოვი, ამოდენა პულს მე რაში მაჭმევს მეთქი. ამასაკში ახლა ერთადერთ რამეზე ოცნებობს. მიწაზე რო ფეხი დავადგა. აი ამ ფეხს მაინც ხო დავდგა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.